გამარჯობათ, მოგესალმებით ჩემო კუროებო. დღეს გვექნება საუბარი თქვენს ასტროლოგიურ პროგნოზზე, რომელიც 2025 წელზე მიუთითებს, როგორც ჩაივლისის, რა გელოდებათ და ბევრი საინტერესო საკითხი. მას შეგახსენებთ საკუთარ თავს ლეილა, გთხოვთ რომ გადახვიდეთ ჩემს YouTube არხზე, გამოიწვევთ ის, გაუწიოთ მეგობრებს, დაალაიქოთ და კომენტაროთ, დააფიქსიროთ თქვენი აზრი. საინტერესოა ჩემთვის ასევე რომ დააფიქსიროთ აზრი იმის შესახებ, აი შარშანდელ პროგნოზთან და წლევანდელთან ამდენად ემთხვეოდა, რამდენად არ ემთხვეოდა და ასე შემდეგ. ან ძალიან საინტერესოა მართლა ეს ყველაფერი. მას დავიწყოთ რეტროგრადული მერკურით. რეტროგრადული მერკური პირველი იქნება 15 მარტიდან 7 აპრილის ჩათვლით თქვენს მე-12 სახლში ჯერ ვისაუბროთ რა არის რეტროგრადული მერკური. ესე იგი, რეტროგრადული მერკურის დროს არ ვიწყებთ რაიმე ახალს, არამედ ყოველთვის ვუბრუნდებით ძველს, ვანვითარებთ ძველს, ან გადავხარშავთ რაღაც ძველს, ვაუმჯობესებთ ძველს, ამისთვის კარგია, მაგრამ ახალს არაფერს არ ვიწყებთ და არ ვაკეთებთ. ეცადეთ, რომ არაფერი ისეთი მნიშვნელოვანი არ შევუკვეთოთ, არ იყიდოთ რეტროგრადული მერკურის დროს, რადგან შედეგი დიდი ალბათობით არ მოგეწონებათ. აი დააკვირდით თქვენ თვითონაც შეგიძლიათ, როდესაც რეტროგრადული მერკურის დროს რამე გიყიდიათ, რაღაც წუნი ჰქონია და არ მოგწონებიათ შესაძლებელი. მე მქონია პირადად ესე, ასე რომ თქვენც ნახეთ. ბევრჯერ მსმენია, რომ მანქანა შეუკვეთიეთ და ან რაღაცა პრობლემა ყოფილა, მე ან დოკუმენტებში, ან ჩამოსვლაში, მოკლედ მთელი ამბავი. ხარბეზები. მე-12 სახლი ამ დროს არის გათავისუფლების, დამშვიდობების სახლი. ხო? რომელიც მიუთითებს, რომ დიდი ალბათობით ასევე ეს განაგებს საავადმყოფოებს, ციხეებს, მავნე ნივთიერებებს და სულიერს თუ უსულოს ყველაფერს, რომლის დროც უკვე გავიდა, ასე ვთქვათ, და უნდა დაემშვიდობოთ იმისთვის, რომ რაღაც კარგი ახალი დაიწყოს თქვენ ცხოვრებაში. ამიტომ ვიღაცისთვის ეს იქნება ისევ თუ რაღაც დამოკიდებულება გქონდათ მავნე ნივთიერებებისადმი, შეიძლება გაიხსენოთ ეს მომენტი და რაღაცა მიდრეკილება გაგიჩნდეთ, მაგრამ არამც და არამც ეცადეთ, რომ აკონტროლოთ თავი და ეს პერიოდი გაივლის. და ცდუნებას არ მიყვეთ, ანუ ყველაფერი კარგად იქნება, უბრალოდ ან თქვათ, საბოლოოდ თქვათ, რომ იცი რა არის, ანუ მორჩა, მე გადავწყვიტე, რომ აღარ მივიღებ მავნე ნივთიერებებს, ხო? ან თქვათ, ვიღაცას შეიძლება თუ სასამართლო, ან ციხე უფროსი, ციხესთან ურთიერთობა ჰქონდა, თუ ვიღაც მუშაობდა, მან შეიძლება რაღაცა უკან დაბრუნდეს სამსახურში, თუ ვიღაცას ამ პერიოდში კურო თუ ხართ და რაღაც ამ პერიოდში თქვათ მოგიხდათ ციხეში ყოფნა, დიდი ალბათობით გამოხვალთ ციხიდან, ხო? და მოკლედ ყველაფერი, რაც მიუთითებს იმაზე, ან გაუმჯობესებაზე, უარის თქმაზე და პრობლემის მოგვარებაზე, ხო? შემდეგი მეორე რეტროგრადული მერკური არის 18-07 ან 18 ივლისი 11 აგვისტოს პერიოდი თქვენს მე-4 სახლში, რაც მიუთითებს ქონებაზე, სახლზე, დედაზე, რემონტზე და აქ იქნება ისევ და ისევ ახალს არაფერს არ ვაკეთებთ, ვუბრუნდებით ძველს, შეიძლება ვთქვათ რაცა ძველ საკითხებს მიუბრუნდეთ, სიტყვაზე იქ რემონტი გქონდათ და შუაში, ესე იგი, დაიწყეთ, ვეღარ გააგრძელეთ და ახლა შეგიძლიათ მიუბრუნდეთ და დაასრულოთ ეს რემონტის ამბავი ან დედასთან ურთიერთობა, ხო? ან ვთქვათ დაკავდეთ დედის ჯანმრთელობით, ოღონდ გაუმჯობესების კუთხით, ხო? შემდეგი არის 9 ნოემბერი, 29 ნოემბერი, რომელიც თქვენს მე-8 სახლში იქნება. ეს არის სახლი პარტნიორების, ფულის, ბიზნესის, ბანკების, კრედიტების, ეზოთერიკის, ფსიქოლოგიის, სექსუალური ურთიერთობის სახლი, რომელიც და ტრანსფორმაციის, ხო? რომელიც უდაოდ მიუთითებს ფსიქოლოგიის არ ვიცი თუ არა, მაგრამ ფსიქოლოგიისაც
ფილოსოფიის და ყველაფრის საინტერესო მოკლედ. ეს იქნება, ახაც ახალს არ ვიწყებთ, ეს ფაქტია, მაგრამ შეიძლება დავუბრუნდეთ, ინტერესი გაგვიჩნდეს, რაღაცა დავხვეწოთ, აი ეს ჩამოთვლილი მიმართულებებია, ხო? შემდეგი ვისაუბროთ რეტროვენერაზე. საკმაოდ 2025 წელს საკმაოდ ისე ბევრი პლანეტა გვეყოლება რეტროგრადულ მდგომარეობაში. ეხლა რეტროვენერის დროს ეს არის თქვენი პლანეტა, ვენერა, იცით ყუროებო. ამ დროს ზოგადად მარტო თქვენ კი არა, ყველას ვურჩევთ ამას, რომ თუ ხელის მოწერას ან დაოჯახებას აპირებთ, აი ეს პერიოდი ხარ, რასაც გეტყვით, თავი შეიკავეთ. რადგან ამ პერიოდში, ძირითადი რაც ხარ ვენერას სიყვარულს, რასაც განაგებს, ანუ ეს ეკლდება იმ ოჯახს დიდი ალბათობით, ვინც ამ პერიოდში ხელს მოაწერს, ესე იგი 2 მარტი, 13 აპრილის პერიოდი, ხო? ამიტომ ამ პერიოდში უბრალოდ ეცადეთ თუ თავი შეიკავოთ და თქვათ მერე ან მანამდე შეიძლება რომ ისა რა ქვია, დაოჯახება, ხო? და ესეთიური ჩარევებისგან თავი შეიკავეთ ამ პერიოდში. მაშ პირველ სახლში გეყოლებათ ის, როდესაც მაქსიმალურად იკაშკაშებთ, ასე ვთქვათ, 7 ივნის, 5 ივლისს და ეს არის კარგი პერიოდი, რომ აი მაქსიმალურად თქვენი თავი წარმოაჩინოთ, დახვეწოთ, თუ ვიზუალის შეცვლა გინდა, თუ პიროვნული თვისებების ძალიან კარგი პერიოდი იქნება. და მეშვიდე პარტნიორულ ურთიერთობების სახლში იქნება, ოჯახის და პარტნიორული ურთიერთობების სახლში იქნება 7 ნოემბრიდან 1 დეკემბრამდე, რაც მოიაზრებს ასევე თქვენს წარმატებულ მდგომარეობაში ყოფნას აი ამ მიმართულებებით და მაქსიმალურად შეგიძლიათ გამოიყენოთ. შემდეგი არის მარსი. მარსი თქვენს მესამე სახლში იქნება და მე ახალწებ იმას, იმიტომ რომ რაღაც ვერ გამახსოვრებ ეს პერიოდები მიწერია. მარსი რეტროგრადული იქნება, მარსიც რეტროგრადული იქნება 7 იანვარი 24 თებერვლის ჩათვლით. სადაც დიდი ალბათობით მოიმატებს სიზარმაცე, რაღაცა უენერგიობა, მაგრამ არ შეგეშინდეთ. ეს გაივლის, ასე ვთქვათ, მესამე ისე და ისე კარგია, რომ ვთქვათ, დაისვენოთ ან დაუბრუნდეთ რაღაც ძველს, ხო? და თქვენი მესამე სახლი მიუთითებს განათლებაზე, ტრენინგებზე, მოკლებადიან განათლებაზე, ხო? ასევე ეს არის პერიოდი, როდესაც მესამე სახლი ტრანსპორტზეც მიუთითებს და ტრანსპორტს რაც შეეხება, გადაადგილებაზე მიუთითებს ასევე, ოღონდ მოკლებადიან პერსპექტივებში, ანუ შეცვლაზე და წუთით მაპატიეთ. უკაცრავად დაპაუზება მომიხდა. მაშ მესამე სახლი გადაადგილების სახლი არის, ასევე დაძმებთან ურთიერთობა, დედმამიშვილებთან, დეიდაშვილი, მამიდაშვილი, ბიძაშვილი და ასე შემდეგ, ან ნათესავებთან, მეზობლებთან აქტიური ურთიერთობა და როგორც თქვი, გადაადგილება შეიძლება ეს მოგზაურობასაც ნიშნავდეს, მაგრამ არა ეს დიდი ხნის პერიოდს არ მოიაზრებს. ჯერჯერობით მარტო მარსზე თუ ვლაპარაკობთ, ახლა გადავალთ და ვნახოთ სხვა ასპექტები თუ გაქვთ. იმიტომ რომ აი მერკურზე რო გითხარით, მე-12 სახლი, აი მაგალითად არის მე-9 სახლი და მე-13-ც თუ არის მით უმეტეს შეიძლება და სხვა კომბინაციებიც, რა თქმა უნდა, შეიძლება ვთქვათ, რომ ემიგრაცია ან მსგავსი საკითხები იყოს. მაშ ესე იგი და ეს მესამე სახლში იქნება 7 იანვრიდან 19 აპრილის ჩათვლით. შემდეგი იუპიტერი, ბედნიერების პლანეტა, რომელიც ყველაფერს აფართოვებს, ასე ვთქვათ, თქვენს მესამე სახლში, რაც ჩამოგითვალეთ მესამე სახლის ისინი აღარ გავიმეორებ, ხო, ან და ორი სიტყვით გავიმეოროთ. მაშ მესამე სახლი, ხო, დედმამიშვილები, დეიდაშვილი, მამიდაშვილები, ნათესავები, მეზობლები, განათლება, მოკლებადიანი განათლება, გადაადგილება, საუბარი, ხო, აი ყველაფერი, აი ეს, ანუ
როდესაც იუპიტერი შედის ამ სახლში, ანუ ის ამას აუმჯობესებს, რაღაცა კარგი მოაქვს, დადებითი მოაქვს, იღბალიც მოაქვს, ტრანსპორტიც. და ძალიან კარგი პერიოდია, ხო? ანუ ეს იქნება 10 ივნისიდან შევა და მანამდე მეორე სახლში იქნება თქვენს ფინანსების სახლში და ის იქნება მანდ ესე იგი 1 ივლისამდე 2006 წლამდე. და სანამ მესამე სახლში შევა, როგორც ვთქვი, ეს მანამდე იქნება მეორე სახლში, შესაბამისად ფინანსური პერიოდი იქნება და ძალიან კარგია, ანუ იღბალი თქვენსკენ არის ამ მიმართულებით. შემდეგი არის სატურნი. სატურნი არის მაშ 26 მაისიდან 2 სექტემბრის ჩათვლით იგი შევა თქვენს მე-12 სახლში, ანუ აი როგორი ისეთი პერიოდია, ხო, რაღაც ძალიან ბევრ ძველ ადამიანებს, ურთიერთობებს, საგნებს ემშვიდობებით აშკარად და რაღაცა კარგს იწყებთ, ხო? და ესე იგი, მე 2026 წელს კიდე უკვე 3 წლით შევა მე-12 სახლში სატურნი. სატურნი არის დისციპლინის, კანონების, წესების პლანეტა, რომელიც დაგეხმარებათ, რომ დახვეწოთ ამ ხრივ, ანუ აი გაცხრილოთ, ასე ვთქვათ, და თქვენი ცხოვრება დაალაგოთ. და ის ნეგატივი მოიშოროთ, რაც მანამდე მოქმედებდა თქვენზე. ძალიან კარგი პერიოდია ეს ამისთვის. ასევე თუ ვინმეს გინდოდა თქვათ ნივთიერებებზე იყავით დამოკიდებული, ძალიან კარგი პერიოდი, რომ განთავისუფლდეთ ამისგან, აი მიიღოთ გადაწყვეტილება და თქვათ, რომ იცი რა აღარ მინდა და всё, მორჩა. ასევე როგორც ისევ შეგახსენებთ, ხო, ციხეები, ეზოთერიკა, ფსიქოლოგია, მოგზაურობა, სიზმრები, აი ეს ყველაფერი მეტყველებს იმაზე, რომ ძალიან აქტუალური იქნება და აი ამ ხრივ ძალიან ბევრი რამე შეიცვლება. და ძალით არავინ არ, ну ისეც კუროებს ახლა, კუროები ისეთები ხართ, ძალით არავის არ იჭერთ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მაინც ვიტყვი, რომ ძალით თქვენ ცხოვრებაში არავინ არ დაიჭერთ ისეთი, ვინც თქვენი ფასი არ იცის. თქვენ ისედაც არ გაჩერდებით კიდევ ერთხელ ისეთ ადამიანთან ისეთი ხასიათი აქვთ, მაგრამ მაინც უნდა ვთქვათ. შემდეგი არის ურანი. ურანი არის თქვენს მეორე სახლში, ეს იქნება ესე იგი პირველი კი არა და 8 ივლისიდან 9 ნოემბრის პერიოდში 7 წლით იქნება, უბრალოდ ეს მოკლე პერიოდი იქნება. შემდეგ 2026-ში უკვე მთლიანად შევა და 7 წლით იქნება თქვენს მეორე სახლში, ფინანსების სახლში. ესე იგი, ეს არის ძალიან სიურპრიზებით სავსე ამბავი. პირველი რომ შეიძლება ისეთი თანხები მოიგოთ, რომ აი რა ვიცი, ან ისეთი ის ვიღაცამ შეიძლება გაჩუქოთ კიდევაც, ხო? ანუ დაგიტოვოთ ქონება, სახლი, ფული, რა ვიცი. მეორეს მხრივ, ანუ გაუთვლელი დანაკარგებით შეიძლება იყოს, აი ორი მხარე რა, მაგრამ ფინანსების თემა იქნება ძალიან აქტუალური. აშკარად ძალიან ბევრი ფულიც გექნებათ, მაგრამ ხარჯებიც გექნებათ, როგორც ჩანს. ამიტომ რატომაც არა, რა ჯობია თუ მეტი ფინანსები გაქვს, აბა ფინანსები დასახარჯათ არის, ხო? ну და გარკვეულწილად შესანახადაც არის, მაგრამ ну თქვენ მე მიხვდით ისი თქმაც მინდა. და მეორე სახლი ხა თქვენი სახლია, ხო, თქვენ კომფორტულად. თუმცა ურანი კი არ არის თქვენი პლანეტა, მაგრამ სახლი თქვენია, ასე ვთქვათ. და მოკლედ მანამდე კიდე 8 ივლისამდე კიდე პირველ სახლში იქნება და ну იბწყინებთ და იკაშკაშებთ და აბა საკუთარ თავს მოუვლით ტანზე, როგორც იტყვიან ჩვენთან ხოლმე, ტანზე დადგებით, კარგ ტანზე. ну თუ გამოიყენებთ ამ პერიოდს, რა თქმა უნდა. შემდეგი არის ნეპტუნი. ნეპტუნი მე-12 სახლში, ნახეთ რამხელა ის არის, რამდენი პლანეტა ყავთ მე-12 სახლში, ის ძალიან აქტიური იქნება მე-12 სახლი, ხო? ნეპტუნი, ასევე ნეპტუნის და სატურნის შეერთება არ უნდა დაგვავიწყდეს აგვისტოში, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი პერიოდია და შეგიძლიათ კარგად გამოიყენოთ, როგორც დადებითად, ისე უარყოფითად, მაგრამ დიდი იმედი მაქვს, რომ დადებითად გამოიყენოთ. ესე იგი, ნეპტუნი და სატურნი, ნახეთ რა შვება, მათი შეერთება მე-12 სახლში, ნეპტუნს არ გააჩნია საზღვრები. ანუ ყველა სტერეოტიპს რო ანგრევს და ანუ აი რო გონია რომ იცი რა ეს გამომივა და ანუ არა ანუ იმასაც რო არ უშვებ, ალბათობასაც რო არ უშვებ, რომ აი როგორ შეიძლება რომ ესე მოხდეს და
ფაქტიურად გამოგივათ რა. ეხლა ეცადეთ რომ ეს ორი დააბალანსოთ, იმიტომ რომ ესენი ერთის მეორეს მხრივ საპირისპიროც არიან რამ მხრივ. ეს კი სატურნი უფრო ალაგებს, უფრო ხვეწავს, უფრო ამენეჯმენტებს. ნეპტუნი პირიქით თავისუფლება, აი ეს ფართო, არაფერი ის ჩარჩო არ მოსწონს და ასე შემდეგ. და აქ კარგია რომ ვისწავლოთ ბალანსი, იმიტომ რომ ყველაფერი ოქროშუალედში არის კარგი, ხო? ბალანსი აუცილებლად და მე-12 სახლში ისა ნეპტუნი შევა 31 მარტი 23 ოქტომბრის ჩათვლით. და შემდეგ 2026 წელს უკვე მთლიანად იქნება თქვენს მე-12 სახლში. სადაც აქტუალური იქნება საკითხები ეზოთერიკა, ფსიქოლოგია, ასევე მოგზაურობა, ასევე ესე იგი ხო, ციხეები, მავლინი ნივთიერებები, თუმცა აქ უდაოდ იმას არ ნიშნავს, რომ აბა ეხლა ყველაფერი ცუდად არის და რაღაც არანაირად უბრალოდ აქ ვიღაცამ შეიძლება სამსახური დაიწყოს ციხეში. ხო, ვიღაცამ შეიძლება თქვათ, თუ ციხეში არის, გამოვიდეს და გაჩნია როგორ შევხედავთ, ხო, თან პირადი რუკა ყველას ხო ცალკე სხვანაირი გქონდა, ამიტომ ეს კიდე სხვანაირად შეიძლება გათამაშდეს, მაგრამ ყველა ასპექტი დამიჯერეთ შეგვიძლია რომ დადებითად გამოვიყენოთ, ხო? მაგალითად, თქვენ შეგიძლიათ თქვენ თვითონვე რაღაცა დადებითად გარდაქმნათ ყველა ასპექტი, ხო? და აგერეს მე-12 სახლში მისა ნეპტუნის ყოფნა ძალიან მშვენივრად გამოიყენოთ. თან ნეპტუნი თავის სახლშია, მე-12 სახლში, ამას რა ჯობია, ეს ძალიან ძლიერი ინტუიცია გექნებათ რა და მოკლედ ძალიან როგორც ჩანს ძალიან წარმატებული ტრანსფორმაციული, მარტივი არა, მაგრამ ძალიან წარმატებული წელი გექნებათ როგორც ჩანს, განვითარების კუთხით. შემდეგ არის პლუტონი. პლუტონი მე-10 სახლში, ის თუ არ ვცდები 24 ნოემბრიდან თუ 28 ნოემბრიდან. ერთი წამი. ხო, 24 ნოემბრიდან, ამა წლის 24 ნოემბრიდან შევიდა თქვენს მე-10 სახლში და იქ გაჩერდება 20 წელი. მე-10 სახლი კარიერის სახლი, ნახეთ, სტატუსის სახლი, აშკარად იცი ეხლა მომაგონდა რაღაც რომ დაოჯახებაც არ არის გამორიცხული სახლის ცვლილებები და რაღაცა და მე-10 სახლი არის სტატუსის, კარიერის სახლი, ხო? სადაც შეიძლება სტატუსი შეიცვალოს და მთელი ტრანსფორმაცია, პიროვნული განვითარება, ტრანსფორმაცია აი ამ კუთხით განავითაროთ, ხო? ძალიან მნიშვნელოვანი სახლია ეს. საიდან მივისწრაფით რა გვინდა, აი როგორც პიროვნება რომ შევდგეთ, ასე ვთქვათ, აი ამ მხრივ რა. და ძალიან კარგია პლუტონი ამ სახლში, იმიტომ რომ კი, სირთულეები და ახლა კომფორტის ზონიდან გამოსვლა არ არის მარტივი, მაგრამ აბა როგორ გვინდა თუ კომფორტის ზონიდან არ გამოვალთ, ვერ განვითარდებით უბრალოდ, ხო? გვჭირდება. მაშინ შემდეგი გვყავს რახუ და კეტუ, კვანძები ეგრეთ წოდებული, რომელიც 12 იანვარს შეიცვლიან ნიშნებს და ის იქნება თქვენს, რახუ იქნება მე-11-ში, კეტუ იქნება მე-5 სახლში. წელიწად ნახევარი თქვენი კარმული, გარდა იმისა, რომ პირად რუკაში ჩვენი გვაქვს, მაგრამ აი ამ წელიწად ნახევრის აქტუალური საკითხები იქნება შემდეგი: მეგობრები, მასები, ინტერნეტი, ყველაფერი ინოვაციური, განსხვავებული, მეორეს მხრივ ბავშვების სცენა, სიყვარული, საყვარლები. აქ ვიყურები, აქედან კი არ გითხოთ ფოტოშოპს. იმიტომ რომ შეიძლება ვიღაცას გაუჩნდეს, აქ უბრალოდ რიცხვები მიწერია და მონახაზები მაქვს. ესე ვიყურებ, იმიტომ რომ ვფიქრობ და ვიხსენებ რაღაცებს, ხო? და ისა რა ქვია? კი ბატონო, და შემოქმედება, აი ამ მხრივ იქნება ძალიან დიდი განვითარება. თუ რა თქმა უნდა მოინდომებთ ახლა ესენი ჩვენ რომ ამებზე ვლაპარაკობთ, კაცო, იმას არ ნიშნავს, რომ ახლა ციდან ჩამოვა ეს ყველაფერი და ესე იქნება. ჩვენც უნდა მოვინდომოთ და ეს გეუბნება, რომ იცი რა არის, კარგი პერიოდი და შეგიძლია გააკეთო რაღაცეები რა, პირობები შეგექმნება ამისთვის, მაგრამ ახლა თუ იჯექი არაფერი არ აკეთე, ახლა შენს ნაცვლად ვინ გააკეთებს მაგას. ამიტომ ეს მოდით ამაზე შევთანხმდეთ. შემდეგი არის
და ესე იგი დაბნელებები, გვექნება 4 დაბნელება, 2 მთვარის და 2 მზის. აქვე ნახეთ როგორც ანუ ეს მთვარე და კარმული კვანძები ძალიან დაბნელებები და კარმული კვანძები ძალიან ერთმანეთთან მჭიდრო კავშირშია. და ამიტომ პირველი დაბნელება მთვარის იქნება 14 მარტს მეხუთე სახლში. ესე იგი ვთქვით, სცენა ბავშვები დამავიწყო მეც ერთი წუთი სცენა ბავშვები შემოქმედებითობა სიყვარული, საყვარლება, ეს თემები აქტუალური იქნება. ხო, დაბნელებების დროს რა არის მნიშვნელოვანი? დაბნელებები არის ყოველთვის კულმინაციაზე მიუთითებს და ესე იგი რაღაცის შედეგზე, ანუ ამ პერიოდში შედეგები იდება ხოლმე, ან ხო, შედეგია რა, პრინციპში რომ მიდის საგანი ადამიანი თუ მოვლენა თავდება, სრულდება, ну ეს შედეგია. შემდეგი არის მე-12 სახლი, ეზოთერიკა, ფსიქოლოგია, ციხეები, მავნელი ღვთიერებები, სავანტყოფოები, ვაიმე, არ და ეხლა გამახსენდა. აი ეს რასაც ეხლა ვამბობ, ანუ მე-12 სახლს, ეს თავში რაც ვთქვი მე-12 სახლებზე, იმაზეც მოქმედებს. და ისე რა ქვია, ეს არის მზის დაბნელება, ესე იგი 24 მარტს და მოგზაურობა უცხოელებთანაც კონტაქტი შეიძლება, ესეთი კულმინაციური პერიოდი. მესამე იქნება მე-11 სახლი, ინტერნეტი, რაღაც ინოვაციური იდეები, ინოვაცია, მეგობრები. აქტუალური იქნება 07 სექტემბერი, მთვარის დაბნელება, მეხუთე სახლში იქნება მზის დაბნელება 24 სექტემბერი. ეს არის ისევ და ისევ კულმინაცია, ბავშვები, ანუ უბრუნდებით რა, იმ პირველ რაც შემოთვალეთ. ბავშვები, შემოქმედებითობა, შემდეგ ის არის რა ქვია, სიყვარული, საყვარლები, აი ეს ფლირტი, აი ეს ყველაფერი აქტიური და აქტუალური იქნება. და სავსე მთვარეობა, ახალ მთვარეობას რაც შეეხება, პირველ სახლში გექნებათ ახალ მთვარეობა 27 აპრილს და ასევე პირველ სახლში 5 ნოემბერს სავსე მთვარეობა. ეხლა ეს რა მომენტია, ახალ მთვარეობის დროს ძალიან კარგია ხოლმე რაღაცის დაწყება. მე ზოგადად აი ამ დაბნელებასაც ისე უყურებ რა, სიმართლე რო გითხრათ, ანუ კი რაღაცები მთავრდება, მაგრამ მაინც რაღაცა, ანუ იმ მომენტშია. შეიძლება არა, მაგრამ უკაცრავად. ეს პირობას ქმნის, რომ შემდეგ იმას ხათ რა ქვია, რაღაც ახალი დაიწყოთ. შეიძლება იმ დღეს და იმ მომენტში არა, მაგრამ ადგილსაჩენ, სადაც ახალ მთვარეობის დროს კარგია ხოლმე, რომ რაღაც ახლები დავიწყოთ რა, ანუ გავაკეთოთ სიახლები შემოვიტანოთ და ძალიან კარგი თან პირველი სახლი თუ გინდათ რომ საკუთარ ან ვიზუალში რამე შეცვალოთ ან ვარჯიში დაიწყოთ ან რაღაცა ფანტასტიკური. და სავსე მთვარეობა, ხო, ესე იგი ვთქვით, რომ ისევ პირველი სახლი აღარ გამომევდები, პირველი სახლი არის როგორ გამოვიყურებით, მე შინაგან, ანუ ჩემი უნარები, ეს ყველაფერი არის პირველი სახლი, ხო? თუმცა უნარებზე მარტო პირველი სახლი არ მიუთითებს. თვისებები ასევე, ანუ მე რა, მოკლედ მე საქმე. და ისა რა ქვია, მოკლედ აბა თქვენი ცით ჩემო ყუროებო, წარმატებები ველი თქვენს უკავშირს და მოკლედ მერე ისევ და ისევ ვეცდები რომ ცალ-ცალკე საინტერესოდ მიმოვიხილო რაღაცები. აბა თქვენ ცით და წარმატებულით.